ახლა კი დროა ტრადიციულად დღის ასტროლოგიურ პროგნოზს გავეცნოთ. შეგახსენებთ, რომ სამყაროში მოქმედებას განაგრძობს ნულოვანი დღეები. ეს ის პერიოდია, როდესაც ენერგორესურსი კლების პროცესშია. მიუხედავად ამისა, კოსმოსი წლის უმნიშვნელოვანესი მოვლენებისთვის ემზადება. გულისხმობთ გაზაფხულის მუნიაობას, კი ბატონო, რომელიც სტარტს ხვალ 20 მარტს დილის 7 საათსა და 7 წუთზე აიღებს. აღმოჩნდა, რომ ესე იგი ზოდიაქოს თითოეული წარმომადგენლისთვის დღევანდელი დღეც არანაკლებ გამორჩეულია. ვინ ინარჩუნებს მეტ ეშხსა და მიმზიდველობას, ვისთვის იქნება ეს დღე სასიამოვნო სიურპრიზებით სავსე და ზოდიაქოს რომელი ნიშანი უნდა იყოს მეტად ყურადღების ჯანმრთელობასთან დაკავშირებულ საკითხებთან, ამას უკვე ჩვენი ჩანაწერიდან სწორედ ახლა გაიგებთ. დილა მშვიდობისა საქართველო. დღეს 19 მარტია, სამშაბათი, სამშაბათს კი მართავს პლანეტა მარსი. თუმცა მიუხედავად ამისა, დღესდღეობით ჯერ კიდევ გრძელდება ნულოვანი დღეები და ხვალ გვირგვინდება ეს ყველაფერი ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი დღით წლის განმავლობაში. ეს არის გაზაფხულის ბუნიობა, ეს არის გაზაფხულის სტარტი და ეს არის ახალი წელი. რაც შეეხება კონკრეტულად ზოდიაქოს ნიშნებს, დავიწყეთ. ვერძებო. თქვენთვის ჯერ კიდევ აქტუალურია ის სახლთან დაკავშირებული თემები, ამიტომ უმჯობესია ჯერჯერობით შემოიფარგლოთ მხოლოდ ამ საკითხებით. კუროს ზოდიაქოს ნიშანს რაც შეეხება დღესდღეობით უკვე შეგიძლიათ უფრო მეტად გააქტიურდეთ, უფრო მეტად დაკავდეთ თქვენთვის მნიშვნელოვანი საკითხებით და ახლო პერიოდში უკვე დააგვერდგინოთ, ასე ვთქვათ, უფრო მასშტაბურად თითოეული თქვენი ნაბიჯი. ტყუპებო, თქვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი დღეა, იმიტომ რომ თქვენი ენერგოტონუსი ნელ-ნელა უკვე მატულობს და ამიტომ გაზაფხულის გაღვიძებასთან ერთად თქვენი ენერგიებიც, ასე ვთქვათ, მოიმატებს. ამიტომ მეცადეთ, რაც შეიძლება კონცენტრირებული იყოთ და არ დაკარგოთ ფუჭად თქვენი ენერგია. კირჩხიბის ზოდიაქოს ნიშნის წარმომადგენლებმა დღეს ჯობს გაატაროთ მაქსიმალურად კომფორტულად, მაქსიმალურად ეცადეთ, რომ ჯანმრთელობაზე, იმუნიტეტზე, თქვენს ბავშვებზე, მაგალითად ოჯახის წევრებზე იზრუნოთ. დაგეგმეთ თქვენთვის მნიშვნელოვანი საკითხები, ასე ვთქვათ, სამომავლოდ რისი განხორციელებაც გინდათ და დანარჩენი უკვე ესე მნიშვნელოვანი საკითხები ჯობია უკვე მომავალი დღეებიდან განახორციელოთ. ლომის ზოდიაქოს ნიშნის წარმომადგენლებმა გაითვალისწინეთ აუცილებლად, რომ თქვენი ენერგოტონუსი ნელ-ნელა მატებას დაიწყებს, თუმცა ჯერ კიდევ არ გერჩევდით ესეთი თამამი ნაბიჯების გადადგმას და თამამი ნაბიჯების განხორციელებას. დღეს ჯობია შემოქმედებითაც დაკავდეთ უფრო მეტად, თუ მუზები გეწვივნენ შეიძლება შედევრებით შექმნათ, უკვე სამომავლოდ კი შეგიძლიათ უფრო მნიშვნელოვანი საქმეები განახორციელოთ. ქალწული ზოდიაქოს ნიშნის წარმომადგენლებმა დღეს სახლის და მეტნაკლებად საქმიანობისთვისაც, სამსახურის საქმეებისთვისაც შეგიძლიათ გამონახოთ დრო. იყავით უფრო მეტად კონცენტრირებული აუცილებლად ისეთ საკითხებზე, რომელიც შემოსავლებს მოგიტანთ, რადგან ამ კუთხით უკვე მალე თქვენი შემოსავლები უფრო გაფართოვდება და გაუმჯობესდება და დანარჩენი არ დაგავიწყდეთ თქვენი ოჯახის წევრების ასაკოვანი წარმომადგენლები, რადგან მათ თქვენგან ყურადღება ძალიან ჭირდებათ. სასწორი ზოდიაქოს ნიშნის წარმომადგენლებმა დღეს გაითვალისწინეთ და არ გამოტოვოთ ღონისძიებები, არ გამოტოვოთ სხვადასხვა ივენთები და შეკრებები. თქვენი შარმი ნელ-ნელა მატულობს, ძალიან მიმზიდველი ხართ საპირისპირო სქესისთვის და გამოიყენეთ ეს პერიოდი ეფექტურად. მორიელებო, თქვენთვის მნიშვნელოვანი პერიოდია ასევე, იმიტომ რომ თქვენი საბრძოლო სულისკვეთება ჯობია ცოტა სხვა მიმართულებით მიმართოთ. უფრო ცხოვრებისეულ ფილოსოფიურ განწყობას გადახედეთ, თქვენს მსოფლმხედველობას და იზრუნეთ იმაზე, რომ დაალაგოთ თქვენი სამომავლო პერსპექტივები უფრო მშვიდობიანად. მშვილდოსნის ნიშნის წარმომადგენლებისთვის დღე მეტნაკლებად უკვე უმჯობესდება ეს ენერგოპოტენციალიც, უკეთესად იგრძნობთ აუცილებლად თავს, უფრო ოპტიმისტურად წავათ თვითონ თქვენი თითოეული დღე. გიახლოვდებათ ესეთი პერიოდი, საჩუქრების და სიურპრიზების პერიოდი. დღევანდელი დღე შედარებით ეცადეთ, რომ შვიდად გაატაროთ. რაც შეეხება დღის რქებს, ჯობია თქვენი ბიზნეს პარტნიორებისთვის, საქმიანი პარტნიორებისთვის გამონახოთ დღეს მეტი დრო და უფრო კონცენტრირებული იყოთ საქმიანობაზე, თქვენს სამომავლო გეგმებზე, პროექტებზე, გაწერეთ თითოეული ნაბიჯი ახლო პერიოდიდან, წინვალეთ დააგორგვინებთ თქვენს ამბიციურ გეგმებსაც. მერწყულის ნიშნის წარმომადგენლებისთვის უკეთესი და უკეთესი გახდება მომდევნო დღეებით, მაგრამ დღესაც ჯობია თავი შეიკავოთ, სულ რაღაც ერთი დღე დაგრჩათ იმისთვის, რომ გაშალოთ ფრთები და თქვენს, ასე ვთქვათ, ცხოვრებაში სანუყვარი სურვილებისთვის ბრძოლა დაიწყოთ. ახლო პერიოდი არის განსაკუთრებით ერთი კვირა, თქვენთვის იქნება ძალიან მომგებიანი. ეცადეთ, რომ ხელი შემშლელი ფაქტორები მოიწონეთ.
მოიცილოთ ცხოვრებიდან, იმიტომ რომ ის რაც ახლა დაინერგება თქვენს ცხოვრებაში და ის რის ფუნდამენტსაც ახლა გააკეთებთ, ძალიან კარგ ნაყოფს მოიტანს. თევზებო, თქვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი პერიოდია იმით, რომ ფინანსებსაც რომ გადახედოთ და გამოიყენოთ ფინანსებისთვის შემოქმედებითი პოტენციალი, ძალიან კარგ შედეგებზე შეიძლება გახვიდეთ და შეიძლება ფაქტიურად ესეთი შემოსავალი ცხოვრებაში არც არასდროს არ ქონოდათ, თუ აი ამ ახლო პერიოდის პოტენციალს გამოიყენებთ. წარმატებულ და ნაყოფიერ დღეს გისურვებთ.